that guy got პირველი სვლა როგორ კეთდება ჭადრაკში. დაგვეხმარება რა თქმა უნდა საერთაშორისო დონის მწვრთნელი ბატონი გიორგი ხომერიკი. ანა ბარო, პატარებს. და რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა საქართველოს ჩემპიონი საბა. ისენთ ბატონ გიორგი, საბა მოდი. საბა ვლო დახვის ხო არ გამოჩნდება. საბა მერადის კაცზე და მაგიტოვის. ეს კამერა, ეს კამერა დაუძლებთ გავაკეთებინოთ. საბა მიერჩია რომ მასეს. ეგრე არ ჯოქია. რა ბანე მუტი და ხოდება. მაგ. საბა I'm going to go to the house. Шао би როგორც წესი ამას არუშობ ხოლმე და ყველაზე ხოლმეს მასტიკო ფედარი შეშვილი ე5 ფედარი ე3 თუმცა აქ მოდი ე3 ფედარი ე3 რატო გამოვიყარე ცენში კონკრეტ და არ ხარ აუჯერას შეუტია დაუცხო პაიქს ე5 ანუ ჯარებში ძირითადი მიზანი არის გავაკეთოთ შამათი თუმცა გზადებს შეიძლება მასალური მოგებებსაც ვიფიქროთ ხოლმე რომ უფრო დიდი არმია გვყავდეს აჰა აქ ჩატრება შაო მე თამაში გეშუკი დეებში აქ რა თამაშობ ცება საბარას ახლა ფიგურა გავავითაროთ ხო? საბარას ახლა და კუეფეთი C4 ვითამაშოთ და დავემოქროთ რა ვარიანტს უწამოდა თეორი D4 დავემოქროთ მეფესთან ყველაზე სუსტ უჯრას ხო M7-ზე. აი ახლა შევიმა როგორც ეს ფიგურები უნდა გამოიყვანოს ორივე მხარე. რო არა ახლა ხანდახან ძალიან ისეთი პროდუქტური მოაზროვნე ხალხი რომ აი მხედარი F5-ზე არ მოპირდება მხედარი C5 და არ შეეტია M7. უჭრით ის ამიტომ ხაშული ხაშებს მაგრამ შავ მოკვდა ადეთი სამისლა პაიკი და ნუ დაკარგეს დრო ადამიანებიდან ფიგურებს და გამოიწეთ კიდევ ერთი ფიგურა ხო ყოველფაზე მონიტორებს ახალ ფიგურას აი შავები კი უბრალოდ მოს დამაშვები და იმათაც გადაწყვეტს ყველაზე გამოყვანა მაგრამ ეს უფრო დაუცველია და ახლა დამაშვებ უკვე და ეს არის 3 ანუ სწავლობენ ლაზიერს თმობენ დედობას ძირავენ თეთრები და თუ ორუნქა შაულმა ეს ლაზერია აი თუსეს ნიუტონ ლანოს შამაც დაფის ცენტრში და ძალა ერთობაშია ანუ პარტია დამთავრდა თეთრების ფრთხილმორეს გამარჯვებით ამას ლეგალი შამაცი ქვია ყველა სახელმძღვანელოშია ყველა პარტი მოეჭარაჭე იცის და დასაი ფიგურა და ურთიერთშეთანხმებით ორი მხედარი და ყო ამარცხებს და შეიძლება ლაზიერი. ანუ იდეა მასალაზე მაგლადგას და გამოიმარჯვა იმ სილამაზე, რაც ჩადრაკი ხია. გასაგებია, ყველაფერი გამ. ესე იგი, ეს ჩვენ მოვიგეთ ახლა, ხო? ეს თუ თეთრება მოიგეს. თეთრება მოიგეს. მე ვარ კომარდელა იჭდა თუ რატომა და უფრო გამაინტერესებელია საინტერესო რა მაგაზე 200-ზე არის, ძალიან საინტერესო არის. იყოს, იყოს. ეს ყოველთვის მარტივი მოგება იყო. კეთილი, მოდი გოგოებს. უცებ მოიგეთ და არც ერთი ფიგურა არ არის. როგორ დავიდა არ გულიეს ხა? გასული კანონები რომელიც ჩადრაში არსებობს. კეთილი. ბატონ გიორგი, მოდით მანდატ გვიხემძღვანელოთ რა ხდება დარჩით. მანდა ხალი შეჯიბრუნებული და ვიჩს გადავაწოდოთ. ვიც დამარცხა მე მგონი დამარცხებული. გოგოები გავიჩვენა ერთი. გოგოები გავიჩვენოთ, მაგრამ მანამდე გამარჯვებული შევხვდებით.